ჩვენ თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტები უკვე 62 დღეა ვიკავებთ ჩვენი უნივერსიტეტის ფოიეს, რათა გაჟღერდეს ჩვენი ხმა იმ სივრციდან, რომელიც ჩვენ გვეკუთვნის, სტუდენტებს. ჩვენ ამის გაკეთებას ვეცადეთ ღია დისკუსიებით, პერფორმანსებით და ბანერებით. I'll get to the ჩვენ შევეცადეთ გაგვეჟღერებინა ჩვენი ხმა ჩვენი პლატფორმიდან და ვისაუბრეთ ისეთ საკითხებზე, რომელიც გვაწუხებს და ვფიქრობთ, რომ ხელისუფლებისგან და საზოგადოებისგან ეს ყველაფერი უყურადღებოდ არის დარჩენილი. ჩვენ ვისაუბრეთ დევნილების საკითხზე, რომელსაც ამ ქვეყანაში ყურადღებას არავინ აქცევს და ასევე გავაჟღერეთ პატიმრების წერილები და ვანახეთ საზოგადოებას თუ რას ფიქრობენ და რას გრძნობენ ისინი. ოპენჰაიმერის მთელი წელი ვიზოგავდი წლის ბოლოს სანახავად. კიდევ გლადიატორი ორი უნდა გვენახა მეგობრებს კინოში და ახლა მეცინება 4 წელი რომ ვერ ვუყურებ. ისეთ ტელევიზიон გამჩნდა. საერთოდ არ ველოდი არქივზე გადაფიცოს, როცა იმედზე ან პოსტივზე გაჩერდება ყველა ერთმაში ვაგინოს თავრობის წევრებს. თავარი ფორმულა 1 ტელევიზიონი გაშართული და ასეთ ისე ვიგებთ რაც ხდება გარეთ. როგორ მინდა ახლა მან თქვა თქვენთან ერთად რუსთაველზე. როცა ამ ხალხს ხედავ ყოველჯერზე სიამაყით ვისები. გთხოვთ არც ერთი დღე არ ჩააგდოთ და არასდროს გაჩერდეთ. ჩვენ უკვე ჩავედით ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში, ადამიანებთან, რომლებიც იბრძვიან სხვადასხვა ფორმებით, შიმშილობენ თუ უკანონო პატიმრობაში არიან. გამოუცხადეთ სოლიდარობა. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ სტუდენტებს, რომლებიც ჩვენი ფორმებით აგრძელებენ პროტესტს. ხელ მარცხნივ გადმოიწიეთ ისე რომ მანქანება იარონ იქით. თეატრალური უნივერსიტეტის სტუდენტების ნაწილი ჩამოვედით ბათუმში, ბათუმის ხელოვნების უნივერსიტეტის სტუდენტებთან, რათა მათ გვერდში დაუდგეთ ამ ბრძოლაში. ჩვენ სოლიდარობას ვუცხადებთ ამ უნივერსიტეტის სტუდენტებსა და დეკანს, რომლებიც რეჟიმმა უკანონოდ დააკავა. ჩვენ მათ ოჯახებს ვდგავართ გვერდში. ჩვენ ვიბრძოლებთ დაუგალავად ყველა უკანონო პატიმრის გათავისუფლებისათვის. ძალა სტუდენტების ერთობაშია. გავცვალეთ აზრი და ვისაუბრეთ თუ როგორ შეიძლებოდა განგვევითარებინა ჩვენი პროცესები. ჩვენ ასევე უნივერსიტეტში გვაქვს საბჭო, რომელსაც ლიდერი არ ყავს. ყოველდღიურად ვსაუბრობთ სამომავლო გეგმებზე და ვფიქრობთ თუ როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ამ რეჟიმს, რომელიც ყოველდღიურად მარწუხებში გვაქცევს. სტუდენტური ძალის და სტუდენტური ერთობის რიგით მეოთხე საბჭოს გახსნილად ვაცხადებ. არალეგიტიმურმა ხელისუფლებამ დაამტკიცა ახალი კანონი, რომლის მიხედვითაც ჩვენ არ გვაქვს უფლება შიდა საჯარო სივრცეში გამოხატოთ ჩვენი პროტესტი. ეს პირდაპირ ნიშნავს სიტყვის თავისუფლების წართმევას. ჩვენ არ ვცნობთ არალეგიტიმურ ხელისუფლებას და მის კანონებს. ჩვენ ვიბრძოლებთ იქამდე, სანამ ამ ქვეყანაში სამართლიანობა არ აღდგება. ჩვენ არ დავიღლებთ ჩვენი ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლაში.